მოგესალმებით მეგობრებო, აბა როგორ ხართ? რა დაგიმალოთ და მომენატრეთ. რაღაც გარკვეული მიზეზების გამო ვერ მოვახერხე აქამდე თქვენთან მოსვლა. და ტრადიციისამებრ სანამ გაშლას დავიწყებდე, მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ განსაკუთრებით ჩემი არხის გამომწერებს, ასევე ადამიანებს, რომლებიც ირჩევთ ამ სივრცეს, ერთგულად უყურებთ აქ განთავსებულ ვიდეოებს და იმ ადამიანებს ძალიან დიდი მადლობა, ვინც პირადში მომწერეთ და მომიკითხეთ, რა ხდება, სად ჩანხართ და როდის მოხვალთ ახალი ამბებითო. რაც შეეხება დღევანდელ გაშლას, ვიცი რომ ძალიან გაინტერესებთ ხოლმე რა არის გზაჯვარედინზე, რა არის კარიბჭესთან, რა დგას აგერ ჭიშკართან თლად, ხო, რა მოდის თქვენს ცხოვრებაში ახალი სიახლეები, ყველას გვაინტერესებს თავისთავად ლოგიკურია, რამდენად ახლა სწორია ხვალინდელი დღისთვის ცხოვრება ეს ცალკე საკითხია და ცალკე განსჯის და კამათის საგანია, მაგრამ ხომ გვაინტერესებს მაინც ხოცნობის მოყარებებით სავსე ვართ ადამიანები, ამიტომ ნახოთ რა მოდის წინ. თავისთავად ხო თუ არ დასვამ პასუხს ვერ მიიღებ, კითხოს თუ არ დასვამ პასუხს ვერ მიიღებ, თუ არ შეეცდები ვერ მიაღწევ მიზანს, ვერ წახვალ წინ თუ ნაბიჯს არ გადადგამ და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი გვინდა, არ გვინდა მაინც ჩვენს მომავლის პერიოდებს უკავშირდება ხოლმე. აბა ნახოთ ახლა პირველი მეორე ვარიანტი რა მოდის თქვენს ცხოვრებაში და დავიწყოთ. ვისზეა ეს გაშლა? ვისთვის არის უпростоრი თუ კაცრავად? ორიანი ხმლები. აბა კიდე რამდენი არკანი მომყვაეცად სულ ერთი არკანის ამოღება მინდოდა. სწორადაც მივხვდი კი ბატონო, ეს სულაც არ იყო თქვენი სიგნიფიკატორი, ეს იყო უფრო ენერგიები. თუმცა მოდი მაინც მივყვეთ და რაც პირველი არკანი ამოვიღეთ, ჯერ იმ არკანზე ვიმსჯელოთ, ორიანი ხმლებით. რა შემიძლია გითხრათ ჩემო კარგო ადამიანებო? არ ვიცი ახლა და ამჯერად ზოგადად რა სწორედაც რომ გზაჯვარედინზე დგახართ, რა არჩევანის წინაშე დგახართ. ყოველ შემთხვევაში თუ ეს ენერგიები არ არის, ეგეც არაა პრობლემა, მაგ მხრივაც განვიხილოთ ხო თქვენი სიგნიფიკაცია, გადაწყვეტილებების მიღება გიჭირთ, ხშირ შემთხვევაში შესაძლოა ბალანსი და წონასწორობა ვერ გამოგდით ხოლმე. ძალიან ხშირად შეიძლება იყოს შინაგანი კონფლიქტის და შინაგანი ბრძოლის, ასე ვთქვათ, პირობებში. ძალიან ხშირად გახასიათებდეთ და ბნეულობა, გაკლდეთ ინტუიცია, ყოველ შემთხვევაში არ უსმენდეთ იმ ინტუიციას, ვთქვათ, რაც გაქვთ, ხო? ხშირ შემთხვევაში ეს არკანი გვეუბნება, რომ მოდი რა, მოусმინე აბა საკუთარ თავს და მე გაბედე და გადადგინე ნაბიჯი. ძალით გაჩერებულ სიტუაციაში იქნები, ხო, საკუთარ თავს რაღაცების იძულებას, ასე ვთქვათ, მოსთხოვ. თუმცა ძალიან ემოციური ადამიანი უნდა იყოთ, იმიტომ რომ აქ საკმაოდ ისეთი დიდი რაოდენობით არის წყლები, ნაჩვენები, საკმაოდ შემოქმედებითი, მგრძნობი არენ, ადამიანი, რომელიც პირველ რიგში გულთან იტარებს ყველაფერს და მერე ატარებს თვალსა და ყურზე, ხო? ამავდროულად ძალიან მშვიდობის მოყარე ადამიანი ხართ, ადამიანი, რომელიც ვერ იტანთ კონფლიქტებს. არა უშავს, მე დავხრი თავს, მე მოვიხდი ბოდიშს, სადაც არ არის ჩემი ბრალი, ოღონდაც კონფლიქტი იქნება, ოღონდაც გარშემო დაძაბულობა იქნება. ხო? და ძალიან გიყვართ დახმარების გაცემა, საჩუქრებსაც ხშირად უკეთებდეთ ხოლმე სხვებს, ქველმოქმედების ძალიან დიდი სურვილი გაქვთ ყოველთვის და სხვათა შორის როცა ამის შესაძლებლობა გექნებათ ამ შანსებს ხელიდან არ უშვებთ და მოკლედ მთლიანობაში ძალიან კარგი პიროვნება მყავს, მიაქ ახლა ვინც მიყურებთ, პიროვნებები, უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გარკვეული ალბათ წინა ასე ვთქვათ, სიტუაციებიდან და გარემოებებიდან გამომდინარე დევსის ბარათი რაც დევს და როგორც ჩანს, რაღაც წარსულის მძიმე გამოცდილებებიდან დღეს ანარეკლები კიდევ არის თქვენს ცხოვრებაში. კარგით. ნახოთ აბა რა მოდის პირად ცხოვრებაში, რა დგას თქვენს გზაზე. სამსახური, ზოგადი ენერგიები, რა ვიცი, ყოველდღიური ცხოვრება და ფინანსები. ნახოთ რა ხდება. მაგის არკანი და ექვსიანი თასები, მეგობრებო. აქ არ გაგიკვირდეთ, რომ თქვენს ცხოვრებაში თავი იჩინოს წარსულმა ენერგიებმა.
აქ არ გაგიკვირდეთ, რომ გამოჩნდეს ადამიანი, რომელიც არც თუ სწორად მოიქცა თავის დროზე თქვენს ცხოვრებაში, არც თუ სწორად გავიდა ურთიერთობიდან, იმიტომ რომ აქ მაგის არკანი ყვავით არის შემოკარგება, the crow, არც მეტი და არც ნაკლები წარმოდგენილი და ნუ თვალთ ახლა ისეთი სუფთა სტუდენტი ბიჭის ენერგიები არ აქვს, ხო, რომელსაც წინ წასვლა უნდა, რომელსაც ყველაფერში სისწორე უნდა, რომელიც სულ სიბრძნეს ეძებს, სულ რაღაცა განვითარებაზე ორიენტირებული ხო აქ სხვა ნუ კი გამარჯვებულია კი ქარიზმატულია კი ჭკვიანია კი მიზანდასახულია მაგრამ ნუ რაღაცა აქ ცოტა სიბრძნესთან ერთად ცბიერების ელემენტებიც მოდის მაგრამ ცუდს ყოველ შემთხვევაში ვერაფერს ვიტყვი. ანუ ნეგატიურად ვერ დავახასიათებ ამ სიტუაციას, ოღონდ ნუ არც ის კრისტალურად სუფთა მდგომარეობა, სადაც ვთქვათ, რომელ გარკვეულ დასტებში მაგის არკანი ასახავს, ხო? მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის რაღაცა ნოსტალგიის თემა, არ ვიცი, შეიძლება წარსულიდან მოგიტრიალდეთ ეს ადამიანი და რას მოიტანს, აბა ვნახოთ რა უნდა რისთვის მოდის, ან კიდევ სხვა ვინმე ხომ არ ჩნდება, ეგეც ვნახოთ. ხო, აი, ნუ ცხრიანი თასები გაიარა, ესა ბოდიში ხმლების პერიოდი გაიარა. ტკივილი თქვენს გატკინათ, სხვათა შორის მინდა გითხრათ და ძალიანაც გატკინათ, შესაძლოა პრაქტიკულად რომ იტყვიან, აი ყველა ჭრილობა რომ ამოკემსეთ, ასე ვთქვათ, ყველა ნატკენს რომ ვთქვათ, პირობითად არ ვიცი, ცივი საფენი დაადეთ, ხო? სადაც ვთქვათ, დაგროვილი იყო დიდი დოზით ჩირქი, დრენაჟით ჩააყენეთ, ვთქვათ, ხო, სადინარიდან გამოიტანეთ ყველაფერი, ნუ ეხლა ულტრირებულად ვამბობ, რა თქმა უნდა, ეს ავადმყოფობები, ეს გაურკვევლობა, ეს სტრესი, ეს ნერვიულობა დაამარცხეთ, აგერ მე 10-იანი ხმლების ფაზაში გადახვედით, რომ უკვე პრაქტიკულად აღარც ფიქრობდით, რომ ცოცხალი იყავით, ხო, რაღაცა აი უკვე სიცოცხლის მიჯნაზე და მაგრამ, ნუ დაძლიეთ ეს სიტუაციას და მე სულ ვამბობ, 10-იანი ხმლები ეს არის არც მეტი არც ნაკლები აღდგომის არკანი, ნუ ყოველ შემთხვევაში ხა ჩემთვის ასია და ნუ სხვებისთვის რა თქმა უნდა არჩევანი დამიტოვებია ყოველთვის ვინც რას როგორ რანაირად განსჯის, მაგრამ ჩემთვის ეს ასია. და ნახეთ როგორი მომენტია მეგობრებო. აი ამ ყველაფრის მერე, როცა ეს ყველაფერი გაიარა, როცა თქვენც გატკინათ, თვითონაც იტკინა, მე მოინდომებს და მოვა. ესეთი პირი უჩანს აქ ყოველ შემთხვევაში, ხო? არ ვიცი, რაღაცები როგორც ჩანს თავიდან ვერ გათვალა, გეუბნებით რა. ბედის წერი, საბედი ციკლის დასრულება ხდება, ახალი ციკლის მოტრიალება ხდება, ეს ბედის ბორბალია, კიდევ ერთ შანსს მოგცემთ, ასე ვთქვათ, ცხოვრება ამ ადამიანთან, რომ დატკბეთ, ასე ვთქვათ, ან კიდევ ერთი შეცდომით, მაპატიეთ, რატო საუბრობ, ხა ეს არ ვიცი, მაგრამ ნუ ალბათ რა ასე უნდა თქვა, რაღაცა ენერგიები ხომ მომდის, რაც ამას მასაუბრებს, ხო? რაღაცა მე მთლად ბოლომდე ვერ მომწონს, რომ სიმართლე გითხრათ, თუმცა დავსვამ მე კითხვას რა როგორ და რანაირად. ნუ სულ ვამბობ ხოლმე რა ადამიანს რომ ქვას ესვრი აღარ აქვს მნიშვნელობა რა მოარტყამ თუ არა ნუ თავარია რომ შენ ესწროლე ხო ნუ თუ წახვედი და რაღაცა გარკვეულ დროს მიმატოვე ნუ ეხა უკაცრავად დიდი ბოდიში მაგრამ ხვალ რომ მოხვალ და ორივე ხელს გამიშლი ჩასახუტებლად ნუ რავი აღარ შეიძლება მომინდეს იმიტომ კი არა რომ ვიღაცა მყავს გვერდით არა ნუ რა სისულელია ხშირ შემთხვევაში შეიძლება მეც არ მაქვს რაღაცები გადახარშული ხო ნუ კრებითად ვსაუბრობ მიხვდება გამგები და სულაც არავინაც არ მინდა მაგრამ ნუ აღარ შენ აღარ მინდიხარ რა ეგ მომენტია ხა არ დამავიწყდა ის ყველაფერი რაც იყო ხო რამაც მე ძალიან მატკინა და ნუ აღარ მინდა იმ ყველაფრის გამეორება მინდა აბსოლუტურად ვიყო ჯანსაღ ენერგიებში ვიყო მენტალურად ჯანმრთელი ხო გავთავისუფლდე ინფანტილური პრეტენზიებისგან და ასე ვთქვათ, დავიჯერო, ნუ საკუთარი რეალური მდგომარეობა, ხო, თუნდაც არასასიამოვნო, მაგრამ თვალი გავუსწორო რა. თუნდაც ის რომ ვთქვათ, მე არ ვარ ისეთი ლამაზი, როგორიც ნუ შენ გჭირდებოდი, ხო? ან მე არ ვარ ისეთი ჭკვიანი, როგორიც შენ გჭირდებოდი. ნუ არ ვიცი, მე არ ვარ ისეთი მდიდარი, როგორც შენ გჭირდებოდი. პირობითად რომ ხა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ისეთი უკვე შედარებებს ვაკეთებ, ხო? მაგრამ ნუ მივიღებ ამას რა, თვალს გავუსწორებ, ხო? იმიტომ რომ უნდა შევეგუო იმ პარადოქსს, რომ ყველა ჩვენთაგანი სამყაროსთვის კი ბატონო, უნიშნულოვანესი ნაწილი ვართ, მაგრამ ამავე დროს არაფრით არ ვართ მეტი არც ბუზზე, არც არ ვიცი, ყვავილზე, არც
პეპელაზე და არც არ ვიცით, არწივზე, ხო? ანუ ყველას რაღაცა ჩვენი მისია გვაქვს ამ ცხოვრებაში და ნუ ხარ რა ვქნათ, ყველა ერთ-ერთ თამასას ვერ დაძლევს. ნუ ვერ მიაღწევს, ხო? ანუ არ ვიცი, ერთდროულად ყველაფრისთვის რომ სათხარ ეს ის მენტალური მდგომარეობა და ზუსტად ეს მომენტი მომდის აქ, რა იმ დროს მოვა შენთან, როცა უკვე შენ ყველაფერი მოიმტკივნე, როცა ყველაფრიდან ასე ვთქვათ გამოხვედი და ნუ ბრახ ახლა იმან გადაწყვიტა რომ მოდი რა ხა ერთ მისვლასაც ვწდი მომენატრა და ნუ მივხვდი რომ ცუდად არის ხო? აი რისი თქმა მინდა ნახეთ რომ მე შეიძლება ამ დროს უკვე იმდენად მთლიანობაში ვარ და ისეთ კარგ კოლაბორაციაში ვარ საკუთარ თავთან რომ აღარ მინდა არავინ ნუ მიყვარს საკუთარი თავი და ნუ მიყვარს ყველა არავინ არ მეზისხება მაგრამ აღარ მინდა შენთან კიდე ახალი ალიაბალიას და ახალი აბობუდეს ქსელის მოქცევა ნუ აი ეს მომენტია მიხვდით მე უკვე ჩემი რწმენა მაქვს მე უკვე ყველაფრის ანალიზის უნარი მაქვს აღარავარ ის გულუბრყვილო პატარა გოგოან ბიჭი ხო რომელსაც ყველაფრის ჯეროდა და არ ვიცი ვცემ ჯერ პირველ რიგში საკუთარ თავს და საკუთარ ცხოვრებას პატივს და მე დანარჩენი და ნახოთ ახლა თუ დამრჩება ლიფტი და დრო იმისთვის რომ შენც მოგაქცია ყურადღება ოკეი რატო არა ხო პრობლემა არ არის რას მოიტანს ახლა არ ვიცი რატო მგონია მაგრამ ამის დაბრუნება გიღირთ შვენიერი არკანია ბატონებო. არა რა, ნუ აი რა გავაკეთო ახლა რომ მომივიდა ეს ასე ვთქვათ the wonder. ხო აი მომივიდა ეს რაღაცნაირად შინაგანად ვიგრძენი რომ რაღაც ახლა ისეთი თემა და ისეთი მომენტი არისო და ისე ხალხალ ციკლზე წაგიყვანდათ. ჩემო კარგო ადამიანებო. ახლა გეტყვით ერთ რაღაცას თქვენ ცხოვრებაში ჩანს კიდევ სხვა ადამიანი, ახალი ენერგია და თუ თქვათ ამ ძველს მიიღებთ ეს ძველი კი პირველად თითქოს აი ნუ რაღაცა მეცხრეცაზე გაგზავნებთ თავს, მაგრამ ძალიან მალე ისევ წამოვა ის გარკვეული ასე ვთქვათ სცენარები, რაც მანამდე იყო, რაღაცა სიცივე, სიცხელე, დისტანცია, დაახლოება, ზაფხული, ზამთარი, კიდე გავრკვევლობაში ჩაგდებთ, კიდე რაღაცა აქ ნერვების ომი გაჩაღდება, კიდე რაღაცა წყენები და პლუს ამას ამ ახალსაც დაბლოკავთ და ვერ მიიღებთ ისე როგორც უნდა მიიღოთ. ამიტომ არ ვიცი აქ რაც მიჩანს, მე არაფერს ვიქონებ ჩემო კარგო ადამიანებო, თუ თქვენ არ გსიამოვნებთ, არ არის თქვენი გაშლა, ნუ ყურებთ ამ ვარიანტს, მაგრამ ნუ აქ ეს მომენტი მიფიქსირდება. ესათიანი პენტაკლები ვის უკავშირდება ახალს თუ აი ნახეთ როგორი მომენტებია ჩემო კარგო ადამიანებო, ხოჭი ძალიან დიდი დაცვა გაქვთ ზემოდან, ძალიან დიდი და არა ახალს უკავშირდება. მოკლედ აი ამ ლაბირინთიდან, აი ამ ასე ვთქვათ დისტანცირებიდან, თუ ზომიერებიდან გამოხვალთ ახლის მეშვეობით, ოღონდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმ შემთხვევაში თუ ძველ ტკივილებსაც გადაუსვამთ ხაზს და იმ ძველსაც აღარ მისცემთ უფლებას, რომ კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ ჩაგხანჯლოთ და ჩაგხმალოთ. ნუ თავისი არ ვიცი, არასწორი ქმედებებით შეიძლება ან ჩამოუყალიბებლობით ან არასტაბილურობით, იმიტომ რომ შემოსათავაზებელი როგორც ასეთი რომ გითხრათ ხა ამ ადამიანის რაიმე ისეთი განსაკუთრებული აქვს თქო, ხო? აქ მე ამას ვერ ვხედავ. ადამიანი როცა მოდის რაღაცა ცხოვრების მე, აი მთვარის არკანი მაქვს თან სხვა შორის ის დასწის ფონად, თუმცა აქ ხიც უკვე გადასული ადამიანი და უკვე ნათელშია. მაგრამ იქით მიდის, წინ მიდის, ანუ აქეთკენ კი არ მოდის. და იქეთ კი ბატონო ეს სინათლე და დიდი ასე ვთქვათ სიფერადე, მაგრამ ნუ მთვარია რა, იტყუებს, ხო გესმით ეს რა მომენტიც არის. ამიტომ ხო, აქ მაინც საურჭოფო სიტუაცია. ახლა მომისმინეთ რას გეტყვით ჩემო კარგო ადამიანებო, ადამიანი რომელიც წავიდა. ხო, ნუ არ ვიცი, დადგა ეს ამღვრეული წყალი, ნუ საერთოდ ხო იცით რაც მეტად ამღვრევდა აჯანჯღარებ ბოთლს ან ნაგვიან არ ვიცი, ჭურჭელს რაღაცას, რომელშიც წყალია, ის სულ მუდმივად ამღვრეულია და არ იფილტრება, მაგრამ როგორც გათავს გაანებებ 1-5-6 საათი მაინც და აღარც გაიხსენებ, აღარ მიეკარები, ანუ არ შეეხები და ბიძგს არ მისცემ, ხო ის ილექება და ასე ვთქვათ სუფთა ხდება, ხო?
ასე ზუსტად ცხოვრებაშიც, ანუ გავაკეთოთ სიტუაციებში, როგორც კი გაჩერდებით, გაყინავთ სიტუაციას და აღარ აყვებით ემოციებს და ცოტა მოთმინების მიმართულებით წახვალთ, გარკვეული დროის შემდეგ ყველაფერს თავის ადგილი ექნება, ასე ვთქვათ და ის თავის ადგილას დაალაგდება, ყველაფერს მის სახელი დაერქვა, მოდით ასე ვთქვათ. ეს ადამიანი, ეხა იცით რატომ მომივიდა ეხა ეს ასე ვთქვათ შედარება ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ როგორი მომენტია იცით, რომ რაღაც ეტაპზე რაღაცა კონკრეტული მდგომარეობით რომ გავდივარ ურთიერთობიდან, რომ მოვალ ხო უფრო ღირებული უნდა ვიყო, არა? ანუ რაღაც ახალი მიმართულებით ხო შეიძლება რომ შემოვიდე, აი მაგალითად არის ესეთი მომენტი, რომ ვთქვათ ავიღოთ, არ ვიცი, რკინის ზოდი, ხო? ესეთი ნათქვამია, რომ აგერ 1000 გრამიანი, კილოგრამიანი რკინის ზოდი აბსოლუტურად არაფერი არ არის და ჩვეული რკინის ზოდი რო იყოს, არის და 100 ლარი 200 ლარი იყოს მისი ღირებულება, ხო, მაგრამ მისთვის არ ვიცი თუ ადგები და ცხენის ნალებს გამოაწრთობ, ხო? ამ რაოდენობის რკინიდან დამზადებული ნალების ფასი შეიძლება გახდეს, ვთქვათ, ორჯერ მეტი, ხო, არ ვიცი, 100 თუ იყო 200 გახდეს, 200 თუ იყო 400 გახდეს და ასე შემდეგ. არ ვიცი, ვთქვათ, თუ ამისგან დაამზადებ კიდე რაღაცა გარკვეული ტიპის იარაღებს, ნემსებს ან რაღაცა, ხო, უამრავი გამოვა. შეიძლება, არ ვიცი, 7000 და 10000 ლარს ასწდე, ხო? მაგრამ აი ამისგან მე თუ კიდე უფრო მიყვები რაღაცა კბილანებს, რაღაცა მუხლუხებს, რაღაც არ ვიცი, ზამბარებს დაამზადებ, შეიძლება უკვე 100,000-ობით ლარზე ახვიდე და თუ ვთქვათ რაღაცა უფრო კიდე განვითარებული ფორმის, ვთქვათ რაღაც ლაზერის დეტალებს დაამზადებ, შეიძლება მილიონზეც ახვიდე, ხო? ეს თქმა, აი ზუსტად ეს მომენტია, თავის თავს როგორ გადახარშავს, როგორ გამოაწვრთობს, როგორ მოვა თქვენამდე, მაგრამ მე აქ ამ ყველაფერს ვერ ვხედავ და რა გავაკეთო? არ არის ეს ის ენერგიები რა, იმისი არ იყოს, ხო, ისო ნაკადულს თუ ეტყვითო ეტყვია ნაკადულსო, რომ მის ისე გაიზარდა და ისე გადიდდა, რომ მე არ ვიცი, რაღაცა სოფლები წალეკა და მსხვერპლი გამოიწვია მისმა გადიდებამ, მისმა აღზევებამ და მისმა გაბევრებამ, ხო? ატკენთ ნაკადულსო. ანუ დაახლოებით ეს მომენტია, რომ თქვენ რაღაც ბავშვურად მიანდეთ ციწრფელით და მე ეს ყველაფერი ისე იცვალა, პერიოდ კიბრის მეტი არაფერი მოგიტანათ რა და ეხლა მოუნდა რაღაცების, არ ვიცი, კათარზისი და მოვიდა ისე თქვენთან გასაწმენდად. ესეთი ენერგიებია. რა ვქნა, უკაცრავად, მაგრამ რაც მოდის გეუბნებით. ახალი რას იზამს? 10-იანი თასები, არ ვიცი, აქ ცოტა ოჯახის ენერგიებიც მიტრიალდება, საიდან შეიძლება მოვიდეს ეს ახალი ვარსკვლავის არკანი. დღეს არ ვიცი, შეიძლება საერთოდ სხვა მიწაზე იყოს, სხვა ქვეყანაში იყოს, სხვა რაიონში იყოს, ყოველ შემთხვევაში ერთ სივრცეში თქვენ ნამდვილად არ ჩამხოთ, რაღაცა გარკვეული ტიპის დისტანცია, მაგრამ ეს ადამიანი მოდის იმიტომ, რომ განკურნოს ის იარები, რომელიც მას თქვენთვის არ მოუყენებია. მიხვდით რას ვამბობ? ერთგვარი ექიმბაში, ერთგვარი კურნალის მისიაც კი აქვს, რომ ის რაღაცები, რაც აქამდე სხვისგან გჭირდათ, დღეს ამან შუშოთ და ასე ვთქვათ, დაგიამოთ, რომ იტყვიან ხოლმე. ხო, გაგიყვანთ რა, გაგიყვანთ შესაბამის ნაპირზე, ასე ვთქვათ და გადარჩენის, ასე ვთქვათ, ერთგვარი ბიძგის მომცემი იქნება, ხო? ან თქვენს ცხოვრებაში ეს რა არის, სრულდება თუ კი დასრულდება. არასწორი, აი ნახეთ, არასწორად გაიშალა ფაზლი. ანუ არასწორი ურთიერთობები, რაც იყო, ტოქსიური ურთიერთობები, რაც იყო, რაც არ მოჰქონდა თქვენში არაფერი, სასურველის ყველაფერი სრულდება და თქვენი ოცნებები ყველაზე წარმატებული ადამიანი არის ყველაზე დიდი მეოცნება, ხო? იმიტომ რომ ნებისმიერ მიზანს ოცნება უდგას უკან. აი ეს მომენტი გაქვთ თქვენ ახ და გამარჯვება. აი ბედნიერება მოაქვს. სხვა ენერგიები მოდის, აი ცოცხლად რო იგრძნობ თავს, აი ესეთი ენერგიებით მოდის ეს ახალი ადამიანი. ოღონდ ძველს თუ დაემშვიდობებით სწორად, ამის თქმა მინდა. სხვა შემთხვევაში დაბლოკავთ ახალს. ხო, ყოველდღიურობა და ზოგადად ხო, რა ხდება აქ ცოტა პრობლემები შეიძლება იყო, რაღაცა გული გატკინათ ყოველდღიურობაში, არ შეიძლება სამსახურსაც ეხებოდეს ეს ყველაფერი, ცოტა სტაგნაციის პერიოდი იყოს, ჩამოკიდებული მამაკაცის საკრენტ აქ კი აგერ უყურეთ ხელის გაწოდების მომენტები და ხო, 12 მაღალი არკანია. მაინც არის გვინდა არ გვინდა ჩამოკიდებული მამაკაცის არკანი და გვაქვს 7-იანი
პენტაკლები, მე მაინც აქ მგონია რომ თუ რამე იქნება, ეს იქნება ასე ვთქვათ, უფრო ძველიდან მომდინარე, ანუ აი თუ რაიმე კარგი გამოდნება, კიდე დავამატებ ახლა არკანებს ყოველ შემთხვევაში და მე ვნახავ აუცილებლად და დავაზუსტებ, მაგრამ თუ რაღაცა უკეთესი უნდა მოხდეს, ასე ვთქვათ, ხო? ეს მაინც ძველ ან აი წარსულიდან მოდენილი ენერგია იქნება, იმიტომ რომ აი თითქოს იმან უნდა მოგცეთ, რომ იტყვიან რაღაც მოსავალი, შედეგი, ანუ გამოსწორება, გამონათება იმ პერიოდიდან, რაც ვთქვათ, აი მსხვერპლს უკავშირდება, ხო? ნუ და ჩამოკიდებულია მამკაც არკანი, მაგრამ ნუ მსხვერპლით არის პირდაპირ, ხო, აქ ვერიფიცირებული სიტყვით. კარგი, თავა ვნახოთ ეხლა კიდევ ახალი შანსები გამოგიჩნდებათ აუცილებლად, შესაძლოა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძველი სიტუაციიდან გამოგეხმაუროთ ვინმე და რას მოიტანს ეს ყველაფერი, ძალას აღიდგენთ თქვენ და იდეაში კარგისკენ წავა, ანუ გამოსწორდება სიტუაცია, აუცილებლად გამოსწორდება, ცხრიანი პენტაკლები და ასე ვთქვათ, კოსმიური ხე, ასე სიცოცხლის ხე მიკავია ხელში. ოღონდ ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვიღაცა წარსულიდან დაგეხმარებათ. გექნებათ რთული პერიოდები, თუ ახლა გაქვთ, ყოველ შემთხვევაში ეს ყველაფერი მიდის უკეთესობისკენ, აი წინ, როგორ გითხრათ, ბევრად უკეთეს სიტუაციაში, ბევრად აი სხვა სიხშირეზე გადახვალთ ამ ნაწილში. რა მინდოდა კიდევ? დავამატოთ აბა კიდევ ერთი არკანი, მაგრამ არა აქ ნაყოფიერება მომდის ძველს უკავშირდება. ეხლა გემით რაღაცას ძველი სახეცვლილად შეიძლება დაბრუნდეს, ანუ ახლებურად გამოკვეთილი სიტუაციები და ან გამოძერწილი, მაგრამ ძველიდან მოდის ეს დახმარება და ძველიდან მოდის აი ისევ წინსვლა და წარმატება ყოველდღიურ კარიერულ ნაწილში, ან ყოველდღიურ რუტინაში, არ ვიცი, რასაც უკავშირდება თქვენი ყოველდღიური ცხოვრება პირაც მიღმა. ფინანსებს რაც შეეხება, ფინანსებში რა ხდება? ფინანსებში 8-იანი კვერთხები რაღაც ჩქარობს ძალიან. რა ჩქარობს? 7-იანი კვერთხები. 7-იანი კვერთხები ეს ხო იცით კონკურენციაში, ჩემი წილი, კვერთხის დაჭერა, ფენიქსისებური წამოდგომა, განვითარება, განახლება და გადაწყვეტილების მიღება. ეს გადაწყვეტილების მიღება რას უკავშირდება, აბა მითხარი? ხო, ნახეთ როგორი მომენტია, მეგობრებო. შეიძლება სამყაროსგან არ ხართ თქვენ მიჩვეული, რომ აი მარტივად ყველაფერი მოდიოდეს, მარტივად და ცოტა გიკვირდეთ კიდეც, რომ რაღაცა ძალიან ისე მოდის ეს ფინანსები და რა ხდება, შეირგეთ. აი იცით როგორ კვერთხების ქალიშვილია. ძალიან იმათ რომ ებმებით ხო, რაღაცა რომ მიანდო, აი მიედეთ სამყაროს რა და ცხრიანი თასები, ანუ მოდის თქვენს ცხოვრებაში. აი თქვენ ხართ თქვენი ბედის ქსოველი, რომ იტყვიან და თანხაც მოდის. აუ მოდის რომელია კვერთხების დედოფალი. იზიდავთ, ასე ვთქვათ, აი ყველაფერს საუკეთესოც იზიდავთ თქვენს ცხოვრებაში და თქვენი ინტუიცია, თქვენი სიბრძნე და ამავდროულად შესაძლოა ვინმეც ან წმენდა გაკეთებული, ან არ ვიცი რაღაცას ლოცულობთ, არ აქვს მნიშვნელობა რომელი ტიპის მიმართულებით დებთ, ხო, თქვენს ასე ვთქვათ რწმენით ენერგიებს, აი ესეც გეხმარებათ და რაღაც გუნდური სიტუაციიდან მოდის ეს თანხები, ჩემო კარგო ადამიანებო. ეს არ არის მარტო ის, რომ მე აბა რა ვიცი მარტო მუშაობ, ხო და მოდის იქნება მზათო. აქ ეს სიტუაცია არ არის. აქ ცალსახად მოდის რაღაცა გუნდური სიტუაცია და შესაძლოა დაწინაურებასაც გამოგკრათ ხელი. ძალიან გამიგრძელდა პირველი ვარიანტი, ფანტასტიკური ინფორმაციები წამოიღო. დასტამ მადლობა ამ კარგი ამბებისთვის და ღმერთმა არ ვიცი აგისრულოთ ყველაფერი ისე თქვენ სკულებს როგორც გაეხარდება კეთილ ნაწილში, ოღონდ კეთილ ნაწილში დავკონკრეტდები ისე რომელიც სხვას ანუ თქვენი გზით გაბედნიეროთ ღმერთმა ოღონდ სხვის უბედურებაზე არა და პლუს ამას კიდევ რისი თქმა მინდოდა ხო აი რაც გავაჟღერე 70-75%-ით რომ რეზონირდეს და ამერწმუნეთ რომ
თქვენს ბედს როგორც იტყვიან ძაღლი არ დაჰყევს. კარგით, მადლობა პირველ ვარიანტს შემოკარგო ადამიანები და მივყვეთ ახლა მეორე ვარიანტი. აბა ვინ ხართ და ვისთვის არის ეს გაშლა? ვინ ხართ და ვისთვის არის ეს გაშლა? მერვე მაღალი არკა. მერვე მაღალი არკა. რატომ არ მიყვეს როგორ მეცნობით ეხა აქ ვიღაცეები. ვინ ხართ თქვენ ადამიანი რომელსაც ყოველთვის შეგიძლიათ სხვა ადამიანებთან საერთო ენის გამონახვა, არ ვიცი შესაძლოა სამხედრო პირი მიყურებდეთ, ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენელი მიყურებდეთ, ასევე მიყურებდეთ უსაფრთხოების წარმომადგენელი, მაგრამ ყველა შემთხვევაში ნახეთ აი როგორი ნათელი ბურთულებია, ხო, ზუსტად მაგასაც ნიშნავს და რაღაცა სფეროები, ხო, გარკვეული სფეროები, არ ვიცი, გარკვეული ნათურები, ფერადი მანათობელი ნათურები, სფერული ფორმა, არ ვიცი, რომელიც ენერგეტიკული ბურთი, მოდით ასე ვიტყვი, ხო? ნახეთ რამდენია, ხო, აი ძალიან დიდი ძალის რესურსების პატრონი ხართ, შეიძლება ისეთი ნიჭის პატრონები ხართ, რომელსაც თქვენ ვერ იაზრებთ. ყველაფერი გამოგდით, თქვენ თუ მოინდომებთ, თქვენთვის გამოუსვლელი არაფერი არსებობს ამ სამყაროში. და სხვისთვისაც პირიქით, ასე ვთქვათ, ინსპირაციის წყარო ხართ და შთამაგონებელი. ნახოთ ახლა აბა თქვენს ცხოვრებაში, პირადში რა ენერგიები შემოდის, ყოველდღიურობაში და თუნდაც კარიერა ვიგულისხმოთ, არ ვიცი ამ ნაწილში და ფინანსები. აბა დავიწყოთ პირადში რა ხდება. პირადში კვერთხების ტუზი მაქვს, ორი ტუზი მაქვს, პენტაკლების ტუზი და რივიანი კვერთხები. როგორ ჩქარობს რაღაც ოცნების ასრულება, რომელიც ერთდროულად მოიცავს ძალიან დიდ მიზიდულობას, ძალიან დიდ ემოციურ ამინდს და ამავდროულად სტაბილურობის შეგრძნებას. ანუ თქვენ ერთობლივად აი ამ სიტუაციიდან, რაც ეს თქვენს ცხოვრებაში პირადში მოდის, მიიღებთ პრაქტიკულად ორი კურდღლის მომენტს, ხო? თუ ხუთი არა, იმიტომ რომ აქ იმდენი რამეა გააერთიანებული ამ ტუზების ნაწილში, რომ აი თუ რამე შეიძლება რომ ადამიანს ქალს კაცს არ აქვს მნიშვნელობა ჭირდებოდეს პირად ნაწილში, ხო, ეს ყველაფერი თქვენს ცხოვრებაში შემოდის და მაინც და მიკონკრეტე აბა რა მოდის ზუსტად, ხო? ჩვენ ხო ცნობის მოყარეები ვართ, ეგრე ვერ გადარჩები ეგრე. მეოცე მაღალი არკანით სამშაბლოს არკანია, ხო, იცით, ცოტა გაურკვევლობა, ცოტა პასუხები, აი გამოცდის წინ რო ელოდები რა, უბრალოდ ეხლა უნდა დაიდოს ნიშნები და აბარა დაიდება ეს მომენტი როა. და პლუს 10-იანი ხმლები. აბა კიდე მითხარი რა ჩაკეტილი ურთიერთობია, მისტიურობა. აქ რა მოდის კიდე მესამე ტუზი დაქვემატა გადაწყვეტილების მიღება. გაპარული იყო ეს ადამიანი, მაგის რა ხდება ხალხო, პირველი ვარიანტი მიყურებთ? გადმოვარგდით მეორე ვარიანტშიც თუ რა ამბავია. თუ აქ თქვენ ხართ გამოპარულები, ბიძიკო ბებიკო თუ რა ვიცი როგორ უნდა მოგმართოთ. აქ ვინც მიყურებთ რაღაცა ის გრძნობა მაქვს რომ აქ ამ ურთიერთობიდან თქვენ ხართ გამოპარულები. რაღაცა გარკვეული ტიპის ურთიერთობა მიატოვეთ. არასწორად მიატოვეთ თუ საჭირო იყო რომ მიგეტოვებინათ. რა არის იცით, თქვენ ჩათვალეთ რომ ეს მიტოვება აუცილებელია იყო იმისთვის რომ დაგეცვათ კონკრეტული ადამიანი. აქ არ მოდის ნეგატიური ენერგიები, ნახეთ, თქვენ დაინახეთ რაღაც გარკვეული რისკები და საფრთხეები იმისთვის, რაც შეიძლება შექმნილიყო თქვენი ურთიერთობიდან გამომდინარე, თქვენთვის ან მეორე მხარისთვის, ან სულაც ორივესთვის ერთად და გადაწყვეტეთ რომ ჯობია ახლა ამ ეტაპზე დავაპაუზოთ ეს ყველაფერი და გავიდე ურთიერთობიდან. მოვიწყავ ჩემ კარგ ადამიანებო, რომელიღაცა მხარე ოფიციალურ ქორწინებაში იმყოფებოდეთ, კი ბატონო, სტაბილურობის ოჯახის ენერგიები მოდის და სავარაუდოდ ეს მომენტები ამასაც უკავშირდებოდა. კი ბატონო, თქვენ ძალიანაც გინდოდათ რომ ყოფილიყავით ნამდვილი
ასე ვთქვათ, ქალი ან ნამდვილი მამაკაცი ისეთი როგორც თქვენ რეალურად ხართ, ხო? და ყველა ნიღაბი ჩამოგეხსნათ და ასე ვთქვათ, ყველა ფასადური მოწეპებული არლიყი ცოტა ხანს მაინც მოგეცილებინათ ხოლმე ამ ადამიანის გვერდით, მაგრამ მიხვდით, რომ ეს ესე მარტივად ვერ გადარჩებოდა და თქვენ მინიმუმ ამ ადამიანის გრძნობებით არ უნდა გეთამაშოთ და აქ გადაწყვიტეთ, რომ დაგესრულებინათ ეს გარკვეული ბარიერები დაგესვათ და თვითცენზურაც გაგიაქტიურებინათ. რვიანი ხმლები, ხო, აი შიშები წამოვიდა ძალიან დიდი რაოდენობით, შიშს დაემატა კიდე ეს ასე ვთქვათ ილუზიები, თქვენს მიერ დაწერილი წარმოდგენილი სცენარები და მოკლედ არ ვიცი, ყველაზე საშინელი რაღაცები წარმოიდგინეთ ალბათ და ჩათვალეთ, რომ არა, მე არ ვარ მზად ეს ყველაფერი გადავხარშო, ეს ყველაფერი გავიარო, ჯობია რომ ეხლა მეტკინოს, ოღონდ სხვასაც არ ვატკინო. ეს ენერგიები მომდის თუ თქვენი არ არის, კი ბატონო, გააგრძელებთ, მაგრამ ეს ძველი ემოციები, როგორ მაინც გადარჩენილი აქ ტკივათი და მაინც გადარჩენილია, მომდეს და ყოველ შემთხვევაში ასია და თან ფიქრობთ, რომ იქნებ ხელახლა ეს ყველაფერი. არ გემეტებათ ბოლომდე გასაშვებად, თითქოს უთხარით თუ წადი, კი ბატონო, იყავი ბედნიერი, მაგრამ თან არ გემეტებათ გასაშვებად, იმიტომ რომ ეს სხვა ადამიანი ვისთანაც ვთქვათ თვლიდით, რომ შანსი გქონდათ, შესაძლებლობა გქონდათ, რომ თავი ისევ გეგრძნოთ ადამიანად, თავი გეგრძნოთ, არ ვიცი, იმ ადამიანად, რომელიც რეალურად ხართ, ხო? და რომელსაც შეიძლება ვერავინ ვერ გრძნობ და ვერავინ ვერ გხედავთ, არ ვიცი, რაღაცა კონკრეტულ მომენტებში, ასე ვთქვათ, იხდით იმ სამოს, რომელიც სამოსითაც გიცნობენ ადამიანები, ხო? უტრირებულად ვთქვათ კაშეის ზღაპარში რომანი, ხო? ღამე რომ გაიძრობს ბაყაყის ტყავს პრინცი და ღამე პრინცი, აი დაახლოებით ესე რაღაცა გარკვეულ მომენტებში შეიძლება ამ ყველაფერს კი ბატონო იძრობდეთ ამ ტყავს და თქვენ რეალურად ის იყოთ ვინც ხართ, მაგრამ უკვე ამ ადამიანის გარეშე და თქვენთვის. მაგრამ ხომ გეუბნებით, სულ გაქვთ იმისი სურვილი, რომ ეს ყველაფერი ისევ ხელახლა რეგენერირებას დაემორჩილოს და იქნება, აი გაშვებული ყავთ, მაგრამ ენერგეტიკულად არ უშვებთ რა. და მანაც იცის, რომ არ უშვებთ. მანაც იცის. და ეს ტუზები, ეს სამი ტუზი ბრუნდება ეს ადამიანი, თუ რა ხდება, ეს მთელი ამბავი რომ მომაყოლეთ, აბა რა ხდება და მანახე. ოი დედა. დაგიბრუნდებათ ჩემო კარგ ადამიან ვერცის ვერ გაჩერდება. არ არსებობს რომ ამას ოჯახი უნდა თქვენთან. ამას უნდა აღიარება, ამას უნდა სტატუსი, ამას უნდა არ ვიცი, საკუთარი სახლი. ჩემი კერა მინდა შენთან ერთად. დაახლოებით ეს ინფორმაცია, ეგეთი ენერგიები მოდის. ანუ არ ეთმობით, არც იმას არ ყავხართ გაშვებული. არც თქვენ არ ყავთ გაშვებული. უბრალოდ აი ესეთ ჩიხებში ხართ, თვითცენზურებში ხართ, ასე ვთქვათ და მომავალი წარსულიდან თუ წარსულიდან მომავალში თუ მომავალი წარსულიდან ხო რაღაცა ეგეთი ენერგიები მოდის. უბრუნდებით თქვენ ერთმანეთს გარშე ვერ გაძლევთ, იმიტომ რომ თქვენ ეს ემოციები გჭირდებათ. ანუ ეს ადამიანი არ არის, მკვდარი ხართ თქვენც რა, არაფერი ჩვეულებრივი, არ ვიცი, მექანიკურია ბიძინა ვართ, ხო აი ეს მომენტია რა, აი ეგ მომენტია. და ნახეთ ახლა რა საინტერესო რაღაცაა ჩემო კარგო ადამიანებო დააკვირდით. აქ შიში იცით რას უკავშირდება. ახლა უცებ დავიჭირე ეს მომენტი და ეს ენერგია და ეს ინფორმაცია. დააკვირდით ეს თქმულება არის, რომ ოკეანესთან შეერთების წინო მდინარესაც კი შიში იპყრობს, ხო, იმიტომ რომ აი უყურებს რაღაცა იმ თავის წარსულს, საიდან წამოიდეთ, ის მწვერვალებს პატარა ნაკადული რო იყო, არ ვიცი, სუფთად რო გამოიარა ყველაფერი, რაღაცა დაკლაკნილი გზები, ტყეები, სოფლები და ბრახდა უცებ ამხელა ოკეანეში შედის და ხვდება რომ ანუ აი ამ ოკეანეში როგორც კი შევა, ანუ ის როგორც თვით იდენტობას კარგავს, ანუ აღარ არის, არაფერი აღარ არის რა, ერევა ოკეანეს და თვითონაც ოკეანეა, უკვე აღარც ნაკადული, აღარც მდინარე, არაფერი აღარ არის. მაგრამ სხვა გზა არ არის, უნდა შევიდეს, იმიტომ რომ უკან ვერ დაბრუნდება, ხო? ვერ გააკეთებს, არ შეუძლია. და გარისკაცთან შეუერთდეს, შეუერთდება და შიშიც ქრება, ხო?
და უცებ გაიაზრებს, რომ ოკეანის ჩაკარგვა კი არ არის მთავარი, აი ოკეანე დრო გადაიქეცი, ეს არის ყველაზე მაგარი, აი არ მახსოვს ხო გეუბნებით რომელიღაცა მწერლის, აღმოსავლელი მწერლის ნათქვამი, აი გულწრფელად გეუბნებით მართლა არ მახსოვს, რაღაცა მგონია ხალილ ჯიბრანი, არ ვიცი, ვერ მოგატყუებთ რაღაცა ეს, ნუ ესე თითქმულება. აი ზუსტად ეს შიში გაქვთ, რომ თითქოს თქვენ ცხოვრებას ხართ მიჩვეული, თქვენს არსებობას, თქვენს რაღაცა დათბუნებულ სიტუაციას და ვერ წარმოგიგენიათ ეხლა რანაირად შეუერთდი, ანუ ერთი პატარა მდინარე ვიყავი, რომელიც მორბოდი და არ ვიცი, ხან რაღაცას როგორ გითხრათ, დავაპურებდი არა, ანუ ნუ რა, ხო, წყურვილს მოვუკლავდი, ხო, არ ვიცი, ვიღაცა ხელს გაიბანდა, ვიღაცას რაღაცაში მივეხმარებოდა, მოკლედ, ჩემი მისიები მქონდა პატარ-პატარა და უცებ ბრახდა, რაღაცა საერთო დიდ სისტემას მიმაერთებენ, ხო, აი ეს მომენტი გაქვთ, რომ ერთად უკვე თქვენ პლანეტა ხდებით, ერთად უკვე რაღაცა დიდი ზომის განზომილება ხდებით და ეს ვეღარ გაგიგიათ უკვე რანაირად და როგორ უნდა გამოვიდეს, აი ვეღარ ხვდებით, ასე ვთქვათ რა. აი ესეთი ენერგიები მიტრიალებს ყოველ შემთხვევაში აქ ჩემო კარგო ადამიანებო. კარგით, აბა ნახოთ ახლა კიდევ მაინტერესებს არ მეყოლმასთან ინფორმაცია. შეგდებით? იცით როგორი მომენტი გაქვთ, კოშკის არკანია, იგივე, ოღონდ, ნუ აქ ეხლა ცოტა სხვა ნაპირით არის წარმოდგენილი, მაგრამ აი რა ენერგიები მოდის იცით, რომ ნაპირზე გახვალთ, მოკლედ, აი ამისი თქვა მინდა, ნაპირზე ყველა შემთხვევაში გახვალთ და აქ იცით როგორი მომენტები გაგიჩნდებათ, რომ მოვკვდები, მე უნდა ნაპირზე გავიდე, არ ვიცი იქ რა დამხვდება, არ ვიცი, პარასკევა ივლისი იქ რაღაცა ფოთლებით შეფუთული და გადამარჩენს, საერთოდ არავინ არ იქნება და არ ვიცი ჯუნგლებში რომელიღაც მტაცებელი გამიტაცებს, ხო? არ ვიცი გემი დამხვდება ამ ნაპირზე და საერთოდაც ჩემს ადგილას წამიყვანს. მოკლედ უცნობია, ხო, ეს სიტუაცია რა და როგორ იქნება, მაგრამ ფაქტია რომ უნდა შეიცვალოს. ისე აღარ იქნება. ყოველ შემთხვევაში ისე ცალსაღად აღარ იქნება, როგორც იყო. აი ამისი თქვა მინდა. და რა იქნება? მანახე ბოლოს და ბოლოს რა იქნება? აი რა იქნება ჩემო კარგო ადამიანებო, ორიანი თასები. რა საინტერესოა. ხო, ნუ რა სიზავ, რაც არ უნდა გინდოდეს, ნუ ვერ გაიქცევი რაღაცებს, ხო, ბედი ისეთი რამ, ვერ გაიქცევა ვერავინ იმის ხელში დიდიც პატარაც. თოჯინები ვართ ყველანი და ვაირო ვართ, თუ კაია რომ ვართ, ეგ უკვე სხვა საკითხია. კარგით, ყოველდღიურობაში რა ხდება? იქ მოკლედ რეზიუმე რა გაკეთე, იქ წარსულიდან ადამიანი იბრუნდებათ. აქ რა ხდება? სამიანი უკაცრავად პენტაკლები, მეოცნებე, ასევე მეოცნებე და მაზიებელი და მეშვიდე არკანი, ეტლის არკანი, ხო? ჩემო კარგო ადამიანებო, მაღალი არკანი. რა მოდის ძალიან ისეთი, აი ნახეთ, თქვენ რაც აქამდე ოცნების სფეროთ და თქვათ აი სურვილების დონეზე გქონდათ ის უკვე მიზნის ფორმას იძენს და ასრულების ფორმაც ასე ვთქვათ, კი ბატონო, სტაბილურობა შემოდის. თუ სამსახურზე გაქვთ ფიქრი, ყველა ვარიანტში სტაბილურ სიტუაციაში გადახვალთ, აი მაცოცხლებელი ენერგიები, ანუ თქვენ დეფიციტში არანაირ ნაწილში არ იქნებით. თქვენი სამყოფი ყოველთვის ყველაფერი გექნებათ ყოველდღიურ ნაწილში. კერძოდ ფინანსებში რა ხდება, აბა ვნახოთ. ფინანსებშიც უყურეთ. კი ბატონო, ნახეთ, აქ არ ვიცი, ვიღაცამ შეიძლება მემკვიდრეობაც მიიღოთ, ვიღაცამ საჩუქარი მიიღოთ, ვიღაცამ დიდი პრემია მიიღოთ. ოღონდ ეს ყველაფერი უკვე აი იმ ფონზე, რაც თქვენ გაჭირვება გამოიარეთ. შესაძლოა ეს გაჭირვება გამოიარეთ, იმიტომ რომ რაღაცებს სწორად არ აღიქვამდით, ცოტა ისე ქარაფშტული ენერგიებითაც უდგებოდით, ხარჯავდით, ხო? ნუ ეხა კვერთხების ქალიშვილით ცეცხლს ვეთამაშებით, ხო? რაღაცა ისეთი მთლად დასტაბილურები და აკადემიური ენერგიები არ გვაქვს, ეს რაც ემოციებს ავყვებით და ვაკეთებთ იმას, რაც გვინდა. და ეს რა არის ორი წყაროდან შეიძლება შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, თან ახალი წყაროც შეიძლება გაჩნდეს. სამყაროს არკანით რაღაცა ახალი გამოგიჩნდეთ, კი ბატონო, მთვარის არკანია, მაინც გადასული ხართ. ხიდს მიღმა
და ექვსიანი ხმლები სიბნელიდან სიკეთისკენ გასვლა. ყველა შემთხვევაში აი ჩიხებიდან და აი ნერვიულობებიდან რაც თქვენ ცხოვრებაში იყო, განკურნების ენერგიები მოდის. ანუ ფარდის მიღმა რაღაცა ისეთი ხდება, რაც თქვენ ცხოვრებას საბედისწეროდ შეცვლის და აუცილებლად შეცვლის. აღარ უნდა ვიღებდე წესით, მაგრამ ექვსიანი პენტაკლები რა გითხრათ, პარტნიორობა, დახმარება, არის კიდევ ერთხელ ვიღაცამ შეიძლება მემკვიდრეობაც მიიღოთ, ვიღაცამ დიდი საჩუქარი მიიღოთ, ვიღაცა დაწინაურდეთ, აქ თანხების ნაწილში საკმაოდ ასე ვთქვათ, აი ჩვეულებრივზე არა რა, საკმაოდ მაღალ ნიშნულზე წახვალთ ვიღაცები, ისე რომ შეიძლება დღეს სულაც ვერ წარმოგიდგენიათ, რომ ამ ნიშნულზე შეიძლება იყოს თქვენი შემოსავალი, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ ეს ყველაფერი იქნება აქ ისეთი ენერგიები მოდის და აბა ვნახოთ კიდევ ერთი არკანითაც საბოლოო რეზიუმე. თასების ტუზი, სისავსე, ხვავი, ბარაქა, არ ვიცი, კმაყოფილება, თუ რამე შეიძლება რომ კარგი და დადებითი იყოს, აგერ ეს ყველაფერი აქ ჩანს და არის წარმოდგენილი. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა ჩემო კარგო ადამიანებო თვითოულ თქვენთაგანს იმისთვის რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ირჩევთ ჩემს არხს ხართ ასე ვთქვათ ჩემს სივრცეში და დაგემშვიდობებით.